იცი რა არის შენი პრობლემა? ჭკვიანი ხარ. ძალიან ჭკვიანი. გადაჭარბებულად ფიქრობ, შენი გონება წუთში მილიონობით კილომეტრს გადის. მოწყენილი ხარ. რადგან მსოფლიოში ბევრი გაბრიყვებული ადამიანია, ხოლო შენ არა. ბევრმა შეიძლება ვერ გაგიგოს, რადგან როგორც შენ ხედავ რაღაცებს, ისე სხვები ვერ ხედავენ. ფიქრობ, რომ სულელი ხარ, იმიტომ რომ საკმარისად ჭკვიანი ხარ და ხვდები, რომ ყველაფერი არ შეიძლება ვიცოდეთ. შენი პრობლემა ის არის, რომ ჭკვიანი ხარ. თუმცა ეს სინამდვილეში პრობლემა არაა. ნება მომეცი შეგახსენო, როცა რთული პერიოდი იდგა, როცა თავს სასოწარკვეთილად გრძნობდი და შიში გეუფლებოდა, მარტო მიდიოდი, თითქოს როგორც უჩინარი, როცა პასუხები არ გქონდა, გზას ვერ ხედავდი და რაღაც მომენტში იმასაც ფიქრობდი, რომ დანებებულიყავი. მაგრამ შენ მაინც განაგრძე სიარული. ცხოვრების აზრი არის სიცოცხლე, ეს ხომ ასეთი ცხადი და მარტივია. და მაინც ირგვლივ ყველა პანიკურად ჩქარობს, თითქოს განუწყვეტლივ იბრძვით. ნამდვილი ცხოვრების საიდუმლო ესაა. აქ და ახლა დაკავებული იყო იმით, რასაც აკეთებ.